arsmev che megobartan tan andriasan mes almeandro gamarjoba megobrebo da me davadi akhali ori brauleri luda tara ertad rabedia megobrebo armiche 7 kli me kide kho albat sham zida mere loti vabshe gadavli albat sham shneto sva accountze var chema zma makuka es accounti და მეთქვა რომ ოღონდ წეროს და არ შეცვლო მეტი სახელიო. მოი კარგი აკაუნთი აქვს 33 ბრაულერი, ერთი ლეგენდარი, ყველა ეპიკი და რამდენიმე მითიკალი. ნახატი დუო შოუდაუნში თამაშებს და ავალ 17000 თასზე დაკლებული სეზონის დაკლებული სეზონს ავადაზღაურებს. დაგემუნდით დუოზე ეს რამაპია, არც კი შემიხედავს, ისე შემოვედი. ოპა, ისეთ ნანი, კოლეტი. აა თუ შეამჩნიეთ უკვე ბული სკინ შემოვედი. ახალი არ არის, მაგრამ არა, არა. ან ლაგავსა. არა, სხვა გაწრული ვარ. წათი. კა, პირველი წაგება. კარგი, დაგებრუნდი. დაბრუნდი, ბეათი შემოვედი. ლაბუდინგ ბეა მეგონი ასე ქვია. ახლა ვიყიდე. და რა ვიცი, მე მგონი ბე ამ მაპზე კარგი უნდა იყოს, რადგან შორსულია და ცოტათი მაინც გაშლილი მაპია. კოლტი. ანდრო, გაჯეტი გაქო. კი. საგავადე. ავტო მის რატო სპამოსო. აი, აქეთ ბეა. აქეთ პოკო. ვახ, ძალიან ცუდი. ოპა, ბეას გავარტყი. ნიკა. არა, გაჭედა. ვერა, ანდრო. ახლა მოკდები მეც. არა, არ მოკდები. ყვავით ორი კაცი ერთი თიმი იყო და მაგარია. კარგი, უნდა მოიგოთ. დაბრუნდით, გეილი შემოვედი, ანდრო ბია იყო. ოპა, აქეთ ჯესი. არა. არა, ჩემ რაც ხელი. ოპა, მოკალით. არა! რა ქნა? კიდევ წავაგეთ, რა ცუდი ვიდეოა. დაბრუნდით მეგობრებო, ოპა. რა? წავში ყლა, ოპა. ო! სად გადაუჩით? ზანკაია. ეს კანალზე რაფსის ეს აგვიღოს. აი. წადი. ოპა, გასუგები ყო. აჰა, ოპა. ალბათ. წადი. დაიშილე სურჯ. შოვიწრო ამას. ეს ხარ ხო, როგორც? კი. უცბად შურჯი მეგონი. არა, ბორტი. არა, კოლონელი. აუ, ხან უნდა ჩატარო ჯეიმფლეი, მაგრამ ატყვია და ხარჯა და ოპა, რა კარგად დაიხმა რა შენ ატურეთ რა. გადი. ოო, აფეთქა. გაჯეტი და ოფი. არა. არა, რა წონ რა გავს. და სტაფა მიდა ქვევით აფეთქი თურმე. ეს და დღეიდან ვიდეოებს საერთოდ აღარ გაჭედავს და დღეიდან ვიდეოებს გადავიღებ გიოს აკაუნტზე, ჩემი ჯის აკაუნტზე და კიდე იქნება, ნუ ანუ მარტო ბრაუ წარსის ვიდეოები არ იქნება, იქნება Minecraft-ის, Forge Games-ის და კიდე შეიძლება რამდენიმე თამაშის განმოწერო რამე ისეთი. Minecraft-ი რო იქნება, კი, მაგრამ ჯერ არ ამგონია. ძალიან კარგი. იქ ეს სტუმრების საუბრობენ და არ შემიჩნიოთ. და აი, ახავ ახსენებ ხო, ხედავთ. გამოიწაურა ცუდა თამაში, გამოიწერე ჩემი არხი. თუნდაც არ დალაიქოთ ვიდეო, გამოიწერეთ. აი, ძალიან გლუბოთ subscribe. და სო, მე თუნ არ უყუროთ. მაგრამ რა ვიყურეთ, უბრალოდ გამოიწერეთ. მეტი არაფერი არ მინდა. ხომით, პატარა წითელი ღიდაკი. და თეთრეთ. არც ფულის დიდება. კიდევ ერთი ხელი წავაგე. სო, ამ ვიდეოს აქვს ასრულებ. კარგად, შევხვდებით მომდევნო ვიდეოში.